რეფორმის შემდეგ მოხდა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ორ მუნიციპალიტეტად გაყოფა: ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტი და ზუგდიდის თემის მუნიციპალიტეტი. თითქმის ორივე მუნიციპალიტეტს ერთიდაიმავე მოცულობის ბიუჯეტი გააჩნიათ, მაგრამ ამ შემთხვევაში თემის მუნიციპალიტეტი ბევრად უპირატეს მდგომარეობაში იმყოფება, რადგან ცენტრალურ ხელისუფლებას გააჩნია უამრავი პროექტი, რაც ეხება სოფლის მხარდაჭერას და ამ კუთხით ის უფრო მეტ ტრანსფერს იღებს, ვიდრე ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტი, და ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტი ამ შემთხვევაში ძირითადად დამოკიდებულია კაპიტალურ ტრანსფერზე, რომელსაც ის ვერ ითვისებს, დამოუკიდებლად ვერ იღებს გადაწყვეტილებას მის გახარჯვასთან დაკავშირებით. მექნება ყველა იმ პარტიასთან შეკითხვა, ვინც იღებს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას. კონკრეტულად დღეს არსებულ ფორმულას გათანაბრები ტრანსფერის გამოყოფის შეცვლიან თუ გარკვეული სახის გადასახადებს დატოვებენ ადგილობრივ ბიუჯეტში.